წარმოგიდგენთ ექსპერტის დეკორატიულ ფითხსაღებავს სახლის შიდა და გარე გამოყენებისთვის. ეს არის კედლის თავდაპირველი მდგომარეობა, რომელიც შევღებეთ ჩვენი ფითხსაღებავით და შედეგმა ნამდვილად გაამართლა ჩვენი და მომხმარებლის იმედები. მთავარი მოთხოვნა იყო ის, რომ თავიდან აგვერიდებინა კედლის დაშპაკლად ამუშავების პროცედურა და მინიმალურ დროში მომხდარიყო სარემონტო სამუშაოების შესრულება. ამისთვის გამოვიყენეთ ექსპერტის რელიეფური ფითხსაღებავი, რომელიც დამზადებულია წყლის ბაზაზე. აკრილის ფუძე კი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საღებავში შევურიოთ სხვადასხვა კოლორი და მივიღოთ სასურველი ფერი. საღებავი იდეალურად მოერგო ინტერიერს. გამომდინარე იქედან, რომ არის წმენდადი, იცავს კედელს, წყლისგან იწმინდება და ჯდება კედლის ფორებში. მრავალი წლის განმავლობაში ინარჩუნებს ფერს და რჩება იგივე ფორმის. ამ კონკრეტული ობიექტის შემთხვევაში კვადრატული მეტრის ღირებულებამ საღებავის ხელობის შესაფუთი და სახარჯო მასალის ჩათვლით შეადგინა საშუალოდ 34 ლარი და შესრულდა 3 დღეში. კვადრატული ფასის ღირებულება განისაზღვრება ინდივიდუალურად სამუშაოდან გამომდინარე. შესაბამისად, ასევე თუ გსურთ გაიგოთ რა დაჯდება თქვენი სახლის კედლების ან ფასადის შეღებვა, დაგვიკავშირდით ნომერზე 555 116 222 ან გვეწვიეთ მაღაზიაში. თბილისში აგლაძის ქუჩა 32-ში მაღაზია ნომერ 10-ში.